ιστορία άμυλα φακαγκουαριού της Σέντγενης Ζεβιδάν Da Zedgenit Zevs, Amilakhova Miamicha, Georgi Pskinvale, Matassamas, Totmeti Atassamas, Ormusta Epsits Lebi, Anu Metotmete Saugunidan Aksakhloben, Amilakhoven, Romlebits Arian, Svilos Tsikhis Problemebi da Misi Shemogarenisa, Sakartvelos Istoriashi Udidesi Roli Itamashes, Amilakhovma Iset Mavila Mkhama, Rogorits Iqo, Papuna Amilakhvari, Georgi Saagadzis Tanamebzoli da Zma Chepitsuli, Givi Pirveli Amilakhvari, Givi Meori Amilakhvari, Romelmats ჯერ ირანს, ხოლო მერე თურქეთს ძალიან შავი დღე აყარა. არ შეიძლება არ გავიხსენოთ საზღვარგარეთ მოღვაწე დიმიტრი ამილახვარი, რომელსაც საფრანგეთის ეროვნული გმირობა მიანიჭა თვით შარლ დე გოლმა და მრავალი სხვა. დღეს ქვემო ჭალაში სწორედ აი ეს ზეიმი გაიმართა ამილახრობა, წინაპართა ხსენების დღე, ბავშვებმა მოიტანეს თავისი ნამუშევრები, თავისი მცირე ქანდაკებები, ნახატები, ფოლკლორული ღონისძიება იმართება, ქართული სიმღერის ცეკვის გამართა ჭიდაობა, გამოვლინდნენ ქართულ ჭიდაობაში ფალავნები და მიხარია, რომ რაღაცნაირად ამ წუთისობაში კიდევ ერთხელ გაიჟღერა ქართველთა სულმა და კიდევ ერთხელ გაიხსენეს ამილახვრები, დიდი წინაპრები ამ კუთხისა და ქვემო ჭალას სწორედ ამილახვართა სამკვიდრო სოფელი ჰქვია. Халхи, асаковани, ду ахалгаздеби. Чер диди михцева, ро зогадац ахалгаздоба эси активрат ари чартули культурис сахлис мефеобит, ро пупунеба гвакс гаморчеулия. Чвени софели имити, ро гвакс амис пупунеба, ро кондес эсети арачеулебреби. Шенова срули датуе фир тауси цреби. Да ам колафес ратмаунда ам шенеда киди чвени моцреули стомреби. Эфети სტუმრის კონცერტი, თუმცა არ არის სტუმარი ბოლომდე, იმიტომ რომ ამ სოფელიდან არის სოფო ბათილაშვილი წარმოშობით. Საღამოს იყო კონცერტი, მან შემოაწირებდა როგორც ქვემო ჭალის კულტურის სახლის ქორეოგრაფიული და მუსიკალური ანსამბლები, ასევე მხოლოდ ქართულის წლევანდელი ფინალისტი და გამარჯვებული სოფო ბათილაშვილი, რომელიც წარმოშობით არის ქვემო ჭალიდან, აქტიურად იყო და ყოველგვარი ზედმეტი ქვეწნა მუდარის გარეშე დაგვთანხმდა, რომ ჩამოსულიყო და ემღერა აქაური მოსახლეობისთვის სრულიად უფასოდ, რა თქმა უნდა. Да, я хочу им динарею, потому что это все пусть концерт.